Საღამოშიდო ისე უყურეთ სტარვიზიას და უსმინეთ რადიო სტარვიმს ეთერში საინფორმაციო გამოშვება სტუდიაში ქეთი ილურიძე მუშაობს. საქართველოს თავდაცვის მინისტრობის კანდიდატ თინა ხიდაშელსა და გენერალური შტაბის ხელმძღვანელ ვახტანგ კაპანაძეს შორის შეხვედრა გაიმართა. ხიდაშელი კაპანაძეს ქუთაისში პარლამენტის შენობაში შეხვდა. ამასთან ხიდაშელმა განაცხადა, რომ უკვე თავდაცვის მინისტრია და ის გეგმები მოისმინა, რომელიც გენერალურ შტაბს აქვს, რაც შეეხება ვახტანგ კაპანაძეს მისი თქმით მივლინებით უცხოეთში მიემგზავრება და ინფორმაცია ამის შესახებ თინა ხიდაშელს მიაწოდა. საქართველოს პრეზიდენტს კი რჩება შთაბეჭდილება, რომ მთავრობა ფორსმაჟორულ სიტუაციაში მუშაობს და მთავრობის პარლამენტში წარდგენა ერთი კვირით გადადო. ამ რთული ვითარების ფონზე მინდა მივცეს შესაძლებლობა, როგორც პრემიერს, ისე პარლამენტს, უფრო მშვიდ გარემოში განახორციელონ კონსულტაციები. ვიყენებ კონსტიტუციით მონიჭებულ ერთადერთ შესაძლებლობას და ერთი კვირის ვადით გადავდებ იმ ხელმოწერას, რომელიც უნდა დამესვა მთავრობის სიაზე, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა. დღეს საქართველოს მთავრობის მეთაურმა პრემიერ-მინისტრმა წარმომიდგინა მე მთავრობის განახლებული შემადგენლობა იმისთვის, რომ წარმოადგინო პარლამენტში. არსებულ ვითარებაში, როდესაც რამდენიმე დღის განმავლობაში ჩვენ ნახეთ მინისტრების მყისიერი გადადგომა, როდესაც ხედავდით, რომ ერთ-ერთი მინისტრი ამბობს, რომ არ მიდის პოსტიდან და მეორე დილას წავიდა პოსტიდან, როდესაც გუშინ ვიცოდით, რომ ორი მინისტრი იცვლება და დღეს გავიგეთ, რომ სამი იცვლება. მე მჩება შთაბეჭდილება, რომ მთავრობა ცოტა ფორსმაჟორის რეჟიმში მუშაობს. მე მინდა ყველას გაგახსენოთ, რომ ჩვენ რთული გამოწვევების წინაშე ვდგევართ. როგორც ქვეყნის უმაღლესმა მთავარსარდალმა მინდა დავსვა კითხვა, რა სიხშირით უნდა ცვლიდეთ თავდაცვის მინისტრებს. ამ რთული ვითარების ფონზე მე მინდა მივცეს შესაძლებლობა, როგორც პრემიერ-მინისტრს, ასევე პარლამენტს, უფრო მშვიდ გარემოში განახორციელონ კონსულტაციები და ჩამოყალიბდნენ მთავრობის შემადგენლობის თაობაზე. ამ შემთხვევაში მე ვიყენებ კონსტიტუციით ამ შემთხვევაში ჩემთვის მონიჭებულ ერთადერთ შესაძლებლობას და ერთი კვირის ვადით გადავდებ იმ ხელმოწერას, რომელიც უნდა დამესვა მთავრობის სიაზე. მე იმედი მაქვს, რომ ამ ერთ კვირას ჩვენი პოლიტიკური ხელმძღვანელობა შვიდ გარემოში მიიღებს დაბალანსებულ გადაწყვეტილებას. მადლობა ყურადღებისთვის. იუსტიციის მინისტრის თია წულუკიანის განცხადებით კი არაფერი საგანგაშო არ არის იმაში, რომ პრეზიდენტი კონსტიტუციით მინიჭებულ ვადას იყენებს. როგორც მინისტრმა ჟურნალისტებს განუცხადა, პრეზიდენტთან კონსულტაცია ჰქონდა პრემიერ-მინისტრს და ასევე უმრავლესობას. წულუკიანის თქმით, პრეზიდენტმა იცოდა საზღვარგარეთ დაგეგმილი მნიშვნელოვანი ვიზიტების შესახებ, სწორედ ამით იყო განპირობებული ის მოლოდინი, რომ მარგულაშვილი მთავრობის ახალ შემადგენლობას უმოკლეს ვადებში განიხილავდა. თია წულუკიანი აცხადებს, რომ პრეზიდენტისთვის წარდგენილ სიაში არაფერი შეიცვლება და ის პარლამენტს დასამტკიცებლად უცვლელი შემადგენლობით გადაეცემა. პატივიცეთ პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, ასე გამოეხმაურა გიორგი მარგველაშვილის განცხადება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ. დავით უსუფაშვილი ფიქრობს, რომ საქართველოს პრეზიდენტს ჰქონდა კონსტიტუციური უფლება არ გადაეგზავნა დასამტკიცებლად ირაკლი ღარიბაშვილის მიერ შერჩეული მინისტრობის კანდიდატები პარლამენტში. იყო იმის ალბათობა, რომ მთავრობის ახალი შემადგენლობისთვის მოგვესმინა, მაგრამ პრეზიდენტმა გამოიყენა თავისი ვალდებულება და შვიდდღიანი პერიოდი, რაც მას კონსტიტუციით აქვს მინიჭებული. ეს არ არის ექსტრაორდინალური მოვლენა, ეს მისი აზრი და შეხედულებაა და პატივი ცეთ კონსტიტუციას. ეს განცხადება დავით უსუფაშვილმა დღეს ბიუროს სხდომაზე განაცხადა. რიგის სამიტის წინ და ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ სამთავრობო ცვლილებების პროცესმა უმტკივნეულოდ ჩაიაროს. ასე გამოიხმაურა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რიჩარდ ნორლანდის სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებულ პროცესს. მისივე თქმით, მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესმა უმტკივნეულოდ, განსაკუთრებით კი თავდაცვის სამინისტროსთან მიმართებაში ჩაიაროს. მისივე თქმით, ამერიკის შეერთებული შტატები სრულად სცემს პატივს საქართველოში მიმდინარე საკონსტიტუციო პროცესს. მთავრობის ახალი შემადგენლობა პრემიერ-მინისტრმა დღეს დილით საგანგებო ბრიფინგზე დაასახელა. ირაკლი ღარიბაშვილმა თავდაცვის მინისტრის თანამდებობაზე თინა ხიდაშელი წარადგინა. გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრად გიგლა აგულაშვილი, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრად კი ტარიელ ხეჩიკაშვილი დაასახელა. საკადრო ცვლილებები არ შეეხება სხვა მინისტრებს და ისინი თანამდებობებს შეინარჩუნებენ. თავდაცვის მინისტრის პოსტზე წარმოგიდგენთ ქალბატონ თინა ხიდაშელს, რომელსაც ყველა თქვენგანი ძალიან კარგად იცნობს. ქალბატონი თინა გახლავთ პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე, დღეიდან კი ის ევროპის მასშტაბით ნიდერლანდების, გერმანიის, ნორვეგიის, შვედეთის,
და ალბანეთის შემდეგ იქნება მეხუთე საქართველოში პირველი ქალი თავდაცვის მინისტრი. კალბუთინას ყველა ძალიან კარგად ისმის მის გამოცდილებას, მის ბიოგრაფიას, ბუნებრივი რესურსები და გარემოს მინისტრის თანამდებობაზე მე წარმოგვიდგენ ბატონ გიგლა გულაშვილს, რომელსაც აქვს საპალატო მუშაობის ძალიან კარგი გამოცდილება. როგორც მოგვიცემა, იგი დღემდე პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე იყო. ბატონ გიგლა არის პროფესიით იურისტი. პარლამენტში მისი მუშაობის სპეციფიკიდან გამომდინარე, მას აქვს გარემოს დაცვის ორგანიზაციათა მუშაობის დიდი გამოცდილება. რაც შეეხება სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს, მინისტრის თანამდებობას წარმოგვიდგენთ ბატონ ტარიელ ხეჩიკაშვილს. ბატონი ტარიელი გახლავთ პროფესიით სამართალმცოდნე. იგი არის ძლიერი მენეჯერი და ფეხბურთის განვითარების ხელშეწყობის სამთავრობო კომისიის წევრიც და ამავე დროს შვილიშვილის მამა. ემას უსურებ წარმატებებს და მჯერა, რომ იგი ყველაფერს გააკეთებს, რომ ქართული სპორტის გაძლიერებას და ახალგაზრდობის მაქსიმალურ მხარდაჭერას შეუწყოს ხელი. საქართველოს თავდაცვის მინისტრობის კანდიდატს თინა ხიდაშელს თავდაცვის ყოფილი მინისტრი ირაკლი ალასანია რამდენიმე რჩევას აძლევს. როგორც ალასანიამ ჟურნალისტებს გორში პარტია თავისუფალი დემოკრატების რეგიონული ოფისის გახსნის შემდეგ განუცხადა, სასიხარულო რომ მინისტრთა კაბინეტში თინა ხიდაშელის სახით ქალი მინისტრის წარდგენა მოხდა. მინდა მას რამდენიმე რჩევა მივცე იზრუნოს ჯარისკაცებზე, გააგრძელოს ის გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებისთვის. ეს ეხება საჰაერო და სხვა თავდაცვითი სისტემების შეძენას. დანარჩენს კი დრო გვიჩვენებს. დანარჩენი დამოკიდებული იქნება იმაზე, რამდენი მოახერხებს იგი ხელმძღვანელოს ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების პრინციპები და არა ლოიალობით რომელიმე პოლიტიკური ფიგურის მიმართ, განაცხადა ირაკლი ალასანია. თინა ხიდაშელის თავდაცვის მინისტრად დასახელებას პარტიის თავმჯდომარე აფასებს. ჩვენთან საუბრისას ხათუნა სამლიძემ განაცხადა, რომ თინა ხიდაშელის კანდიდატურა კოალიციაში დაჩქარებული კონსულტაციების შედეგად განიხილეს. ხიდაშელი სწორედ ის კადრია, რომელიც თავდაცვის სამინისტროში გააგრძელებს იმ პროდასალურ კურსს და რეფორმებს, რომელიც ქვეყანას წლების მანძილზე ჰქონდა აღებული. ეს განცხადება ხათუნა სამლიძემ გააკეთა. რა თქმა უნდა, არც ერთი დანიშნა მით უმეტეს რესპუბლიკური პარტიის ლიდერების ამ თანამდებობაზე პარტიის გაწოლების გარეშე არ მომხდარა. კონსულტაციები მიმდინარეობდა რამდენიმე დღე, პარტიაში მოხდა გადაწყვეტილება, რომ ორი მინისტრი მინისტრთა კაბინეტიდან წარდგენილი ყოფილიყო რესპუბლიკური პარტიიდან. თინა ხიდაშელის დანიშნა თავდაცვის მინისტრად, ეს გადაწყვეტილება დღეს კოალიციის არის მკაფიო ნიშანი, მკაფიო გზავნილი დასავლური კურსის გაძლიერებისთვის. საკანონმდებლო ორგანოში ჩვენ სერიოზულად ვიყავით წარმოდგენილი და ვართ დღესაც. დღეს გაიზარდა ჩვენი პასუხისმგებლობა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. ეს არის მეტი პასუხისმგებლობა, გავინაწილეთ, ავიღეთ ეს პასუხისმგებლობა რესპუბლიკურ საკუთარ თავზე. ციური გახდა უფრო მთავრობა და დარწმუნებული ვარ, უფრო მეტი პასუხისმგებლობა რესპუბლიკური პარტიისთვის ნიშნავს უფრო მეტ ძალისხმევას ჩვენი მხრიდან, რომ უფრო მეტი ენერგია, შრომა და კვალიფიკაცია ჩავდოთ ამ ხელისუფლების და კოალიციის მართვის პროცესში. თინა ხიდაშელის თავდაცვის მინისტრად დასახელებას სამხედრო ექსპერტი ირაკლი ალადაშვილი აფასებს. როგორც ალადაშვილმა განაცხადა, თავდაცვის მინისტრების ასეთი ხშირი ცვლა თავდაცვის სისტემის განვითარებაზე კარგად არ აისახება, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ეს ცვლილება ქართული არმიის 24 წლის თავს ემთხვევა. რაც შეეხება თინა ხიდაშელის კანდიდატურას, ალადაშვილს მიაჩნია, რომ ეს პოლიტიკური თანამდებობაა და ხიდაშელს საკმარისი გამოცდილება აქვს, თუმცა რამდენად კარგი მინისტრი იქნება, ამას უკვე დრო გვიჩვენებს. თავდაცვის მინისტრის პოსტი ეს პოლიტიკური პოსტია, ის არ არის გენერალური შტაბის უფროსი, რომ აუცილებლად სამხედრო იყოს. ის უნაიდეს კარგი მენეჯერი თავდაცვის მინისტრი და ეს შეიძლება შეაცვლოს როგორც მამაკაცმა და ასევე მანდილო სამაც. მაგრამ ფაქტი ყველაზე დამაფიქრებელი ის არის, რომ ასე ხშირად იჩება თავდაცვის მინისტრები. თავარი არა მარტო კურსი არის, შეგეს კარგი რო არის შეიძლება დასავლური კურსი, მაგრამ შედეგი ხომ დავინახოთ, ეს იქნება ევროკავშირის თუ ნატოსთან უფრო მეტი და ახლობლად არა მარტო საუბარი და შეპირებები. საქართველოს პრეზიდენტის განცხადებას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი და საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი დავით ბაქრაძე ახმაურება და საგანგებო განცხადებას აკეთებს. ვიზიარებთ გიორგი მარგველაშვილის პოზიციას უფრო მეტი ძველით პრეზიდენტისგან, რომ ეს ერთი კვირა დროის გაწელვა არ იქნება და ის რეალურ ნაბიჯებს გადადგამს, რომ საზოგადოებამ და ქვეყანამ რეალური ცვლილებები მიიღოს. მზად ვართ ამ პროცესში ჩავებათ, ვითხოვთ პრეზიდენტთა შეხვედრას. მთავარია, რომ მივიღოთ ამ 7 დღეში რეალური შედეგი. ჩვენ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიას მიგვაჩნია, რომ უნდა მოხდეს არაფორმალური მართვის დასრულება და მთავრობის სრული ფორმირება, განაცხადა საპარლამენტო უმცირესობის ლიდერმა დავით ბაქრაძემ.
ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლბირთა მინისტრის სოზარ სუბარის განცხადებით, ხუთშაბათს დაგეგმილი შეხვედრა აფხაზეთის დე-ფაქტო ვიცე-პრემიერთან მთავრობის ცვლილებასთან დაკავშირებით შესაძლოა გადაიდოს. როგორც სუბარმა განაცხადა, შეხვედრა უნდა ჩატარებულიყო ჰუმანიტარულ საკითხთან დაკავშირებით, კერძოდ ეს არის აფხაზეთში დარჩენილი მიცვალებულების საკითხი. ისევე თქმით, მნიშვნელოვანი იყო, რომ მთავრობის მიერ დაგეგმილი ღონისძიებები არ გადადებულიყო და გრაფიკები არ არეულიყო. Რეგიონებში მუნიციპალური ინფრასტრუქტურისა და მომსახურების გაუმჯობესებისთვის საქართველოს გრანტი $5 მილიონი ოდენობით მიიღო. საქართველოსა და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკ შორის საგრანტო ხელშეკრულება დღეს გაფორმდა. მას ხელი ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადურმა და მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა სამხრეთ კავკასიაში ჰენრი კერალემ მოაწერეს. ფრანგული მედიის მიერ გავრცელებული ინფორმაციას ეხმაურება საფრანგეთში საქართველოს ელჩი და ფეისბუქის საკუთარ გვერდზე განცხადებას ავრცელებს. ალბათ საჭიროა დაველოდოთ გამოძიებას, თუმცა მინდა დადასტურებით განვაცხადო, რომ დასახელებული 2013 წლის დეკემბერი 2014 წლის ივნისია, ხოლო ქართველი ჯარისკაცები ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში მხოლოდ 2014 წლის ივნისის შუარიცხვებში ჩავიდნენ. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ დაუსაბუთებელ ტალახს ნუგზე ესვრით ჩვენს ჯარს და ჯარისკაცებს, ანამ ბრალი არ დადასტურებულა. უდანაშაულობის პრეზუმცია ამბობს, რომ ყველა უდანაშაულოა, აღნიშნულია საფრანგეთში საქართველოს ელჩის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ფრანგული მედიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას არადასტურებენ შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი და საფრანგეთის სამხედრო ატაშე. მისი ინფორმაციით არ არსებობს არავითარი საბუთი, რომ გაეროს მიერ მითითებულ ფაქტებში ქართველი სამხედროებიც მონაწილეობდნენ. მათივე განმარტებით, გამოძიება ერთი წლის წინ დაიწყო, როდესაც არასრულწლოვნებზე ფრანგი ჯარისკაცების მხრიდან სექსუალური ძალადობის ეჭვი გაჩნდა. საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსის განცხადებით, დანაშაულის ჩადენის პერიოდში ქართველი სამხედროები ცენტრალურ აფრიკაში საერთოდ არ იმყოფებოდნენ. ვახტანგ კაპანაძის განმარტებით, ფრანგულ მხარეს მომხდართან დაკავშირებით საქართველოსთვის არც ოფიციალურად და არც სიტყვიერად არ მიუმართავს. საქართველოში, უკრაინასა და მოლდოვაში რუსეთი გავლენის მოსაპოვებლად ყველა არსებულ გზას იყენებს. ამის შესახებ ნატოს შეიარაღებული ძალების მეთაურმა ევროპაში ფილიპ ბრიდლავმა განაცხადა. მან უკრაინის იარაღით შესაძლო მომარაგებაზეც გააკეთა კომენტარი და ეს ფაქტი უარყო. თუმცა ასევე დაამატა, რომ ნატო მოკავშირეების სამხედრო წვრთნას უფრო ინტენსიურს გახდის, მათ შორის საქართველოშიც, რომელიც ავღანეთის მისიაში ყველაზე დიდი კონტრიბუტორია. ვლადიმერ პუტინი კი დონბასში სამშვიდობო მისიის განთავსებას დათანხმდა. უკრაინის კრიზისის მოგვარების საკითხი უკრაინის, საფრანგეთის, გერმანიისა და რუსეთის ლიდერებმა ტელეფონით განიხილეს. საუბრის მთავარი თემა მინსკის შეთანხმების შესრულების აუცილებლობის გარდა უკრაინის აღმოსავლეთ რეგიონებში სამშვიდობო ძალების განთავსებაც იყო. უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ცნობით, მისიის განთავსება ვლადიმერ პუტინმა დასაშვებად ჩათვალა. უკრაინის ხელისუფლება დიდი ხანია მოითხოვს დონბასში საერთაშორისო მისიის განთავსებას და შესაბამისი წერილებით უკვე მიმართა კაიროსაც და ევროკავშირსაც. და ბოლოს კვლავ საქართველო და სიახლე სპორტის სფეროდან. 1 და 3 მაისის ჩათვლით ხორვატიის დედაქალაქ ზაგრებში ძიუდოს გრან-პრის გათამაშება გამართება, სადაც საქართველოს ნაკრები გადახალისებული შემადგენლობით რამდენიმე ლიდერის გარეშე იჭიდავებს. ზაგრებში ნაკრები არასრული გუნდით გამოვა. 60 კილოში და მძიმე წონაში მონაწილე არ გვეყოლება. ძიუდოს გრან-პრის დიქტორი, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის მთავარი სპეციალისტი გიორგი ჭანიშვილი იქნება. ჭანიშვილი პირველი ქართველია, რომელიც ძიუდოს გრან-პრის დიქტორი იქნება. და ბოლოს შეგახსენებთ, რომ უყურეთ სტარვიზიის ეთერში და უსმინეთ რადიო სტარ FM-ზე. დღეს ზუსტად 20 საათზე ყოველკვირეულ ток-შოუს აქტუალური თემა. გაჩეხილი ნარგავები, დაპირებული მილიონი ხის ნაცვლად და ხელისუფლების პასუხი. ცხარე დებატები ჩვენს ეთერში. გადაცემის სტუმრები იქნებიან საკრებულოს ნაციონალური მოძრაობის წევრი სევდია უგრეხელიძე და კოალიცია ქართული ოცნების წევრი ჯაბა სამუში. ასე რომ უყურეთ სტარვიზიას და უსმინეთ რადიო სტარ FM-ს. საინფორმაციო გამოშვება კი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა, რომ გვიყურეთ და ნახვამდის.